Cartul Iotneva s-a arciunat codexii și Daniel Sulebebze, președintele Svetos Dadzleva, s-a anunțat smartphone-ul Gunciac Hadabarom, Salmezura Bishulis Mirz, Armod Genelișeni și Nebi Dau Sabutebelia. Când proiectul a fost șevit, președintele Smotiv Revolucionari și Nebi Biuro, Sukoet Aret Gina, Masiur Dil Sakita Comitet, s-au rodut Momol, Kurashkani Hilovs. Când proiectul s-a criticat, opoziția Romelic a Hadabs, președintele Babetos Dadabit, Sori Gadec Hotileva Miho. Când proiectul s-a mihedut, s-a rodut Cesco Stamjul Marisedec, Europis Arcevic, Sim, Cesco Stamjul Marisedec, Arecoleva Motgile. Opoziție quotit. Președintele Catfada Bulitador, nebismere, canon de blubă, romeli, ceea ce ținam de gebă de euro, ca și lismotchovne, sam canon de blubă, se ghidea de davetos, dar atma unde e sari copilul lui Veto, romeli, ca cartul președinte, ma gamo i venera, ce heba și ne ars, atma unde e sari și ne arsi, romeli, veniți în comisii cu recomandația și o gergi de euro, tum scauzi și ne arsi, sulebă, bica, arga, forțil de buda, sa arce un codec și mașini, ne stratma unde e sari, inal de gobă și mă uite de soret, imzaliam, niștolovan, pazastan, romeli, sari, se euro, ca și și gata. Ეს პოლიტიკური ნაბიჯი სწორი არის პრეზიდენტის მხრიდან, იმიტომ რომ ეს კანონ პროექტი არ ემსახურება ჩვენი მოსახლეობის ინტერესებს, ეს ახდენს საბოტაჟირება ჩვენი ევროპული მომავლის. Ჩვენ გვაქვს ცხრა დათქმა და ერთ-ერთი არის ზუსტად თავისუფალი არჩევნების ჩატარება და აი ამ კანონ პროექტით ვერ უზრუნველყოფთ ჩვენ თავისუფალ არჩევნებს. ვეტო სწორია ზოგადად, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება საჩინო კოდექსი ყოველას 4-5 თვეში შეცვალა, იმიტომ რომ რაღაც კონკრეტული საჭიროება გაქვს. ზოგადად მაგ ვფიქრა რა არის სწორი საჩინო კოდექსი და როგორ უნდა მოვაწეს რიგოთ არჩევნების ამბავი. მნიშვნელოვანი იყო რომ ცესკოს თავმჯდომარე კონსტიტუციურად არჩეული იყო რა უბრო მეტინდობა ქონოდა მათ შორის ოპოზიციაში. Ამ კუთხით პრეზიდენტმა სწორი გაწყვეტა მიიღო. მეორე მხრივ მე არ მგონია რომ ეს რამე პრობლემა იყოს და ამ ვეტომ რამე პრობლემა შექმნას. თუ პრეზიდენტი მართლა ოპოზიციურად არის განწყობილი, ასე ვთქვათ, მას შეიძლება ბევრად მეტის გაკეთება ვიდრე ერთი ვეტო. ჩვენ ნახეთ რომ მისი ვეტოები ყოველთვის იყო არასამართლებრივი, არამედ პოლიტიკური შინაარსის. ეხლა რაც გამოაგზავნა, აქ არის პირდაპირი ვაჭრობა. ოღონდ მე ჩამრთეთ CSKO-ს წევრების კანდიდატების არჩევის პროცესში და თუ გინდა ნუ დაუჯერებთ ვენეციის კომისიასო. Aia ეს იყო პირდაპირი ვაჭრობა და არა ვეტო, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენ დავძლევთ, იმიტომ რომ ეს ვეტო შინაარსით არის ანტიევროპული, არც ერთ ქვეყანაში ასეთი კანონმდებლობა არ არსებობს და ჩვენ გვინდა რომ კანონმდებლობა ქონდეს ევროპული. უკვე აზრი აღარ აქვს, იცით, პრეზიდენტთან კამათს, საზოგადოებას უნდა ველაპარაკოთ. ყველამ უნდა იცოდეს, რომ არიან სპეციალისტები, ექსპერტები და არიან პოლიტიკური გუნდების წარმომადგენლები. თითო-თითო ყველა გუნდიდან. Pasacurile arunda i cos la paraki muadgile obazi an taujdomare obazi romeli me gundis caro muadgilis. Quella saerta shori sotonise cesco sac me ano bar shemas shepase buli umagle si kulebit. Asero me aram goni aro am temasets muad kos sazugato eba kalbetonma prezident.